21 საუკუნეში ინტერნეტი ჩვენი ცხოვრების განუყოფელ ნაწილად იქცა. შესაბამისად, იზრდება ადამიანების რაოდენობა, რომლებიც შესამჩნევად გაცილებით მეტს ატარებენ კომპიუტერთან, ვიდრე ეს ტელევიზორთან ხდება. ამხრივ კი საქართველოში ინტერნეტ მომხმარებელთა რიცხვი უფრო და უფრო იზრდება. შესაბამისად, ინტერნეტ სივრცის ბაზარზეც რეკლამა გაცილებით ეფექტური და მოთხოვნადი გახდა. იმისათვის, რომ უკეთ ვიცოდეთ, რა შედეგებია ამხრივ საქართველოში, სწორედ ამიტომ ინტერნეტ აუდიტორიის გაზომვებთან დაკავშირებით კვლევა ჩატარდა. Კონკრეტულად ეს კვლევა ხელს შეუწყობს ინტერნეტ სარეკლამო ბაზრის უპირობო ზრდას, ვინაიდან იგი დაარწმუნებს რეკლამის განთავსებლებს, თუ როგორ სწორად განათავსონ რეკლამა, სად არის მათთვის საინტერესო აუდიტორია. როგორ გავხადოთ ინტერნეტში განთავსებული რეკლამა მომგებიანი და შედეგის მომტანი? რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მასში გადახდილი თანხა უაზროდ გახარჯული არ გამოდგეს? აღნიშნული კვლევა კი იმას ემსახურება, რომ ზუსტად იცოდეთ, სად განათავსოთ თქვენი რეკლამა. ამისთვის კომპანიის მიერ განხორციელებულ კვლევაში საზოგადოების მიერ მოთხოვნადი საიტები გამოიკვეთა. ამ შემთხვევაში მედია საშუალებებს გულისხმობს. რჩეულთა შორის აპრილის და მაისის მონაცემებით რადიო ჰოლდინგ ფორტუნას და მიუზიკ ბოქსის ვებგვერდების ვიხილეთ. Musicbox-ის და სხვა მედიების შედეგებსაც წარმოგიდგენთ პრეზენტაციაზე. რეალურად ჩვენ ცალკე წარმოვადგენთ იმ მედიების მონაცემები, რომლებიც უკვე ჩართული არიან ამ პროექტში. როგორც ჩანს, საკმაოდ სწრაფი ზრდა აქვთ, კარგი მოცვა აქვთ და შესაბამისად უნდა საინტერესო იყოს სარეკლამო ბაზრისთვის. რეალურად უფრო მეტი კომპანია ენდობა ინტერნეტს იმ შემთხვევაში, თუ კი მას აქვს შესაძლებლობა, რომ გაზომოს მისი რეკლამის შედეგი და შესაბამისად იპოვონ ის კონკრეტული სეგმენტი, სადაც სწორი არის იმ რეკლამის განთავსება. უამრავი კვლევის შედეგად დადასტურდა, რომ ადამიანებს წამის მეოცედი სჭირდებათ ვებგვერდის ვიზუალიზაციის აღსაქმელად და ბევრ დროს არ კარგავენ იმაზე ფიქრში, რას დააკლიკონ. ამიტომ სარეკლამო გზავნილი სწრაფად და გასაგებად უნდა აწვდიდეს ინფორმაციას მომხმარებელს. აღნიშნული კვლევა კი დაგეხმარებათ თქვენი ბიზნესისათვის სწორი გადაწყვეტილების მიღებაში, თუ სად განათავსოთ რეკლამა.